Avrum dit që e stumrëf të nërfet, të të vëtë majës, Ilionis literaturur konkursës të gjithë dojë bëgaj mërtëp, më akurë bëllë sahut gënë që e stumrëps, Giga Zidenia, Ilias Universitetis rektori, Gjërgi Majësure të filosof për së zhjuris të evri, me shë samë dhe shirë, Ilionis literaturur lë klubi dhe aseve, zhjuris të evri, më gëtë samë vitë, i dimaj për më të të në ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრემია, იმიტომ რომ ჩვენ ამ ავტორების ქართველი თარგმნელების შესაბამისად ავტორების მეშვეობით ჩვენ ვაღებთ ფანჯარას, შემდეგ კარს და შემდეგ ვიღებთ ბილეთს მსოფლიო ლიტერატურისკენ, ვიგებთ ამ წერლებს და ვეცნობთ ლიტერატურას და ჩვენ ქართველებიც ვხვდებით ამ მსოფლიო ლიტერატურის პროცესის მონაწილეები. ფოტოშერის აღსანიშნავია, რომ წელს არის პირველი შემთხვევა, როდესაც თარგმანის რომანის თარგმანის კონკურსია. რატომ გადაწყვიტეთ, რომ ეს კატეგორია არ ვალაპარაკო? აი ჩვენ შემდეგ ამბავს. 15 მაისს 7 საათზე პოლიციოთ იმპროვიზა. არა, რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ ყოფილიყო თარგმანი? ეს პრემია ლიტერატურის ეხება რომანს ყოველთვის და პრინციპში იდეა ამ ლიტერატურული პრემიის დაარსებისა იყო ის, რომ რომანის ჟანრი განსაკუთრებული ჟანრია, ხო? პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს არის მართლა ისეთი მოქნილი ჟანრი, ყველანაირ, ასე ვთქვათ, ფორმას იტევს, ეს ერთი. მეორე, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო რეფლექსია საზოგადოების შესახებ, ადამიანის შესახებ და შესაბამისად, ჩვენ ფიქრობდით, რომ რომანის ჟანრის ახალისება ქვეყანაში იქნებოდა მნიშვნელოვანი, წელს გადავწყვიტეთ ესეთი რაღაც, რომ ამ ჟანრის ახალისება შეიძლება არა მხოლოდ ორიგინალური რომანების გამორჩევით, არამედ თარგმანებისას, იმიტომ რომ თარგმნილი მნიშვნელოვანი რომანი, ვიცით, რომ ნაციონალურ ლიტერატურაზე უზარმაზარ გავლენას ახდენს ხოლმე. და ასეც მოიქცევით ხოლმე ყოველ 5 წელიწადში ერთხელ ამ წინა 5 წლის განმავლობაში თარგმნილ მნიშვნელოვან რომანებს განვიხილავთ და საუკეთესო თარგმანს გამოვაჩენთ, თარგმანს გამოვარჩიოთ. და კარგი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ეს არის უბრალოდ პრესტიჟის საქმე, ილიაუნის ლიტერატურული პრემია არის ფულადი აზრით ყველაზე დიდი ჰონორარის მქონე პრემია, მართალ ეხლა ლარის დაცემამ ცოტა არ იყოს შეამცირა ეს თანხა, მაგრამ მიუხედავად ამისა ყველაზე ვთქვათ დიდ თანხიან პრემიას შეგვიძლია 10000 ლარი. 10000 ლარია, კი ბატონო. ეს არის არაჩვეულებრივი თანხა, იმიტომ რომ შრომაში უნდა შრომა უნდა დაფასდეს ადეკვატურად და მშვენიერია. 5 წელიწად შეთხომე მაინც დავაჩქარებდი პროცესებს, ამიტომ დრო საფარ მიდის და ვიზამდი ისე რომ 5 წელიწად ბევრი რომანი თარგმნება რეალურად, ეს თარგმნის პროცესი არის ძალიან გაქტიურობული. კი, ნამდვილად. სულ საწყის ეტაპზე ვიცი რომ შემოვიდა 50-მდე თარგმანი და შემდეგ უკვე გვაქვს ეკლესიებული მოკლესია, ვამკვიდრება ახალ ლიტერატურის ექსპერტებს, ციგრის მოყვარულებს, წერლებს, ფილოსოფოსებს, რომ დავამკვიდროთ შორტ ლისტის ნაცვლად ყველას მოუწოდებთ, ვახსენოთ მოკლესია. მოკლესია ძლა თითქმის ლიტერატურა ამოკარგია. აი ესე გავთარგმნით ჩვენ. რის მიხედვით მოხდა უკვე საბოლოოდ ამ მოკლესიის ჩამოყალიბება? მთავარი კრიტერიუმი, რითაც ხელმძღვანელობდა ჟიური ამ შემთხვევაში? კრიტერიუმები წინასწარ ქონდა განსაზღვრული. ეს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თარგმანის ხარისხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ამავე დროს თავად ის ლიტერატურული ნაწარმოები, ეს რომანი რამდენად არის ღირებული, რა გავლენა მოახდინა მან ზოგადად ლიტერატურული პროცესების განვითარებაზე, მსოფლიო ლიტერატურაზე და ანუ თავისთავადი ღირებულება თვითონ იმ ავტორისაც და მისი ამ კონკრეტული რომანისაც. შესაბამისად, აი ორი კრიტერიუმის შეჯამებით ხდებოდა ამორჩევა აი რჩეულის ვიდეოულის და ასევე გაგრძელდება, როდესაც მივიღებთ გადაწყვეტილებას ეს ერთი რჩეული, რომელიც იქნება, რომ მასე ჟიურის წევრთა რაოდენობაში უფრო წელს რიცხვში მევიცრომ ორი სტუდენტიც არის ჩართული. ესეც რაღაცა მე მგონი ძალიან კარგი ჟესტია, ასე ვთქვათ, კონკურსის ორგანიზატორების. ტრადიცია პრინციპში, იმიტომ რომ რაც არსებობს ილიონის პრემია, იყვნენ ხოლმე პროფესორები და ჟიური. ერთხელ მე თვითონ ვიყავი სტუდენტი, რაცა 2012-13 წლების საუკეთესო რომანები გამოვავლინეთ, მე თვითონ როგორც სტუდენტი, მაშინ ესე ვიყავი ჟიურის წევრი და ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო, რა თქმა უნდა, თუმცა ბევრად ადვილი, იმიტომ რომ როცა ქართულ რომანზეა ლაპარაკი,
სამწუხაროდ მოგიხსენებათ, რომ არ არის ხა წარმოუდგენელი არჩევნა, ძალიან რთული არ იყო და თან თარგმანის შეფასება ორმა გზარის ხმევას მოითხოვს. და ამ საინტერესოა, საინტერესოა უშუალოდ ჯურის მუშაობის პროცესი, როგორია აზრთა გრამდე იძებება ხოლმე სიტუაცია. კი, აი მე და გიგას ქონდა ხოლმე სულ აზრთა სხვადასხვაობები და მიხარია რომ რაღაცა ერთ ისეთი მე რა თქმა უნდა ვისმენდით რაღაცა უკუ კავშირს თქვა ლიტერატურაში როგორ რა ჩვენმა შორტლისტმა მოკლესიამ როგორი რეაქცია გამოიწვია და ყველა გვეუბნებოდა რომ ეს არის ძალიან მრავალფეროვანი და მართლაც ესეა ენობრივადაც მრავალფეროვანია რაღაცა ეპოქების მიხედვითაც არის დაყოფილი ქრონოლოგიურადაც კარგად მოდის და ეს იყო ჩვენი პრინციპში როდესაც ვჯელობდით ეს იყო მთავარი კრიტერიუმი რაღაცა მარტო ინგლისურისა და რექტორის ასე ვთქვით იერარქიული ურთიერთობა იდება გვერდში და კამათობს სრულფასოვანი ჟიურის წევრები ხო? ჩვენ ისედაც ეგეთი კოლეგიალური ურთიერთობა იერარქიებისგან ის უნივერსიტეტი ცნობილია და გამორჩეული არის იმით რომ აქ იერარქიები რა თქმა უნდა ეს ბუნებრივია, მაგრამ პირობითი სახები იყო და აქ მართლა ერთობა არის სტუდენტების და მასწავლებლების. ანუ ადმინისტრაციული იერარქია აზროვნების პროცესში არ არის, რა. ძალიან კარგად ლიტერატურული გემოვნება და კრიტერიები. აქ ეს უნდა აღინიშნოს, მოდი ჩვენ მაინც ძალიან ავტორების ავტორებს ვსაუბრობთ და ვისაუბრეთ პრემიაზე. უკვე 7 ადამიანია, 8 ადამიანია, 8 თარგმნელი, 8 ავტორია დასახელებული მოკლეს სიაში. გავაჟღერებ მათგვარებს, იმიტომ რომ უკვე პატივია 58 წლიდან 7-ში რომ მოხდები, ესენი არიან ილია გასვიანი და ანზორ აბჟანდაძე. მათ თარგმნის ფანდრიის გზა, ხო? ესენი არიან, ეს არის ლია ჩლაიძე, მე მქვია წითელი ორხან პამუკის, ეს არის თამარ კვიჟინაძე მისტერიები. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, ახალი თარგმანია, ქართულ ლიტერატურაში არის თარგმანი და კიდევ ერთი ახალი თარგმანი გვაქვს. და სხვა შორის დავამთავრე და მე მაინც დამავიწყდება. ვირჯინია ვულფი, ლელა დუმბაძე, მაია ბადრიძე, მუზილი, მუზილი ეს ქართულად ალბათ, ხო? ზაზა ჭილაძე თარგმნა დროშები მწერში და ვარდი სახელი თუნდაც ხადაძე უმბერტო ეკოს ალბათ ყველაზე ცხელტანიანი რომანი რაც კი დაუწერია მე უ საუკურეს საერთოდ მე ურთულესი თან სათარგმნებად ნახოთ ძალიან რაღაც უნდა გეთქვა ტიტანების ბრძოლა ფაქტიურად ხო და რაღაც უნდა ბრათმოდეს დამავის და რაც მე მეკითხა უბრალოდ ადრე საბჭოთა თარგმნელობის სკოლა ესე იყო ხოლმე რომ ყოველთვის ამბობდნენ თარგმნელები, როდესაც ქონია შეხვედრები, რომ დაჩაგრულები იყვნენ ყოველთვის. პირველი ის იყო, რომ ყოველთვის იყო დაბალი ჰონორარები ქართულ ტექსტებზე, ვინც მუშაობდა, განსხვავებით რუსული თარგმნელების, რუსი თარგმნელების. მეორე თვითონ ტირაჟის დაბალი იყო მოხსენებაც სულ რამდენი ვართ. ქართველები და ქართულად რამდენი კაც ეკითხულობს თითზე ჩამოსათვლელი. ამ ყველაფერმა შეუწყო ხელი მას, რომ ეს სკოლა გადარჩე მხოლოდ ენთუზიაზმითსა და ფანატიკოსების ხარჯზე, მოდი კარგი გაგებით ვიტყვი და ძალიან მიხარია ხალხს ამით ფასდება, მაგრამ რა ეს ჩავარდა 20-წლიანი ჩავარდა პრაქტიკულად, რომელიც ჰქონდა ჩვენ ამ პერიოდში, როდესაც 3, 5, 10 წიგნი თარგმნებოდა მხოლოდ. აი ახლა თქვენ მითხარით ბოლო 5 წელიწადში ეთყობა თუ არა ეს იმიტომ თარგმნა ახალი ენის დაბადებასაც ნიშნავს რა. მოდი პატარა ისეთ ასე ვთქვათ არდათახმები დავიწყებ იმიტომ რომ მე მგონია რომ საბჭოთა თარგმნილობით სკოლას ჰქონდა ძალიან სერიოზული პრობლემები. პირველ რიგში ჩვენ უჭირთო ძალიან დიდი ნაწილი იმ წიგნებისა ითარგმნებოდა არა ორიგინალის რუსულიდან რუსული მეთარგმნებოდა ხოლმე ეს იყო და მეორე იყო ძალიან უცნაური ეთიკური დამოკიდებულებაც კი მაგალითად მე ვიცი რომ ერთ-ერთი ასე ავტორი რომელიც ახალი შესული ფოლკნერის რამდენიმე რომანი თარგმნეს რუსულიდან, იმიტომ რომ დავასწოთ და ანგლისტე არ გააფუჭონო. ანუ იგი განცდა რომ კი იმათ ინგლისური იციან, მაგრამ ამიტომ ქართული არ იციან და ამიტომ მოდი ასე ვთქვა ჩვენ კი არ ვიცით ინგლისური, მაგრამ ქართულად თავით. ანუ რაღაცა ძალიან უცნაური დამოკიდებულება იყო და სხვა შორის დღეს ამას სახე იცვალა, მაგრამ მიიღო ფაუკერ დურესო. იმიტომ რომ პრინციპში რაოდენობრივა ჩვენ ვართ ძალიან კარგ მდგომარეობაში, საოცარი რაოდენობა მართლა ბწყინვალე რომანებისა და ზოგადად წიგნებისა ითარგმნება და გამოდის, მაგრამ ხარში ისევ და ისე რომ პრინციპში არ არის დამაკმაყოფილებელი და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ის რომ თუ აქამდე რუსულიდან თარგმნიდნენ ხოლმე ახლა კი დაიწყო ორიგინალის ენიდან თარგმნა მაგრამ გაქვს განცდა რომ ჯობდა რომ რაღაცა შედარებოდა რა იმიტომ რომ ასე ვთქვათ ყოველთვის არ გამოდის ისე რომ ძალიან მაღალი ინტელექტუალური ავტორების რომანებს თანხდება ისეთივე ინტელექტუალური მომზადების თარგმნელი და გამოდის ხოლმე რანხში რომ ძალიან რთული რომანი პრინციპში ითარგმნება ისე რომ მისი აღქმა შეუძლებელი და არ არის დაკარგული გასაგებია რომ არის მომზადებული ამისთვის რა საკეთებ ხოლმე ჩვეულებრივ არის რომ
მაგალითად ადარებს სხვა თარგმანებს და შესაბამისად ხდება იქო კომენტირების ტრადიცია არსებობს ხო მაგალითად თუ თქვა რაღაცა უცნაური და რაღაც სპეციფიური ეგზოტიკური რეალიების შესახებ არის რომანი როცა იმას სხვა ენაზე თარგმნიან აკომენტირებენ ხოლმე და თქო ის კომენტარები შეიძლება გამოიყენოს ქართულ თარგმანმა თუ თვითონ არ აქვს ეს გამოცდილება და ეს ცოდნა მაგრამ სამწუხაროდ ეს არ ხდება ხოლმე აი ეს განცდამაქო მაინც ცოტა არ იყოს ზოგიერთ შემთხვევაში შემთხვევაშიც კი ზერელი დამოკიდო როცა ადგილი ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს კონკურსი იმიტომ რომ კიდე ერთი მთავარი პრობლემა რაც ჩვენ გვაქვს სასაკურველი არის რომ არ არსებობს ლიტერატურული კრიტიკა რომელიც შეაფასება და მკითხოს ეთქოს ეს არის აი ეს თარგმანი თარგმანი კარგია ეს არ ოღარ და ასევე თარგმნელისთვისაც იქნებოდა ძალიან სასაკურველი ორიენტირების რაც ხდება უბრალოდ არის ადამიანები ლაპარაკობენ ასე პირად საუბრებში რომ აი ეს ვარგა ეს არ ვარგა მართალი არიან თუ არა ცალკე საკითხია მაგრამ აი ეს ჭორის დონეზე გადადის ზუსტად არ ვიცით ხოლმე მაგალითად რაითად უნდა კარგა და რა არა აი მე რო არა ან რატო არის კარგი ან რატო არის ცუდი არგუმენტირებული მაგალითად მე ვერასოს ვერ აღმოვაჩენ რომ კლოდ სიმონის ეს ფლანდრის გზა რომელიც არის მართლაბრწყინვალე ძალიან რთული რომანი არის თქმი ძალიან კარგად და შეიძლება შეიძლება არც მცოდნოდა რომ ეს რომანი ითარგმნა რომ არა ეს ლიტერატურული პრემია, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ პრინციპში ბევრმა არ იცის, კლოდ სიმონი შეიძლება ისეთი პოპულარული არ არის საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ ნობელიანტია და მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში ერთ-ერთი გამორჩეული მწერალია, მაგრამ ითარგმნა კარგად ითარგმნა ძალიან რთული, მართლა ფოლკნერის და პუშკინის ნაზავი ეს რომანი, შეიძლება იყოს რომ ძალიან ღირსეული თარგმანი მივიღეთ, ხო? ვინც სამი შეხედვით ცოტა და ჩვენ იმედი გვაქვს რომ აი ამ პროცესით ასევე ხელს უწყობთ ასეთი, ასე ვთქვათ, აღმოჩენების გავრცელებას და პოპულარიზაციას. შეიძლება ასე ვთქვა. და ეს მე გული გინდოდა ხო თარგმანთან დაკავშირებით შენ კარგად იცი უცხო ენა რომელ და შენ შეგიძლია ორიგინალს ერთი აგოთ მოაბგაქციული კაცი მოაბრუნდა მეორეა რომ შეძლო ორიგინალს შეწაკითხო რა რომ შენ გამეტი უცხო ენა იცი. ვიცი ხან ალბათ ეს თემა შენ ასე გავაგზავნე ვიცი. აი თვითო სპეციფიკა როდესაც იწებ შედარებას და აი აქ სწორედ მაგ პრობლემის წინ და შეაღმოჩნდით რომ შეიძლება კითხულობ შვედერი გამართული ქართული თავი, მაგრამ რამდენად შეესატყვისება ეს ორიგინალს და უკვე როდესაც გადავედით ესე ნელა კითხვაზე შედარებებით ორიგინალთან სხვა თარგმანებთან, სულიად მოულოდნელად აღმოგვიჩენია კურიოზები უბრალოდ. რომელიც იმდენად ამახინჯებს შინაარს, რომ ძალიან ხშირია, სამწუხარო ფაქტია, მაგრამ ძალიან ხშირია. რაღაც მომენტებში გაგჩენია ისეთი შტაბის განცდაც კი, რომ ამას რო წაიკითხავს ქართულად ადამიანი, რამდენად მიხვდება რა წაიკითხავს საერთოდ, იმიტომ რომ ძალიან ხშირია ხოლმე აცდენები. აი სწორედ გიგამწახსენე ეს თემა და მგონი ძალიან მნიშვნელოვანია დღეს თუ გვინდა რომ ლიტერატურული ლიტერატურა განვითარდეს და ლიტერატურულმა პროცესმა სერიოზული სახე მიიღოს კრიტიკის პრობლემა. არ არსებობს ჩვენთან კრიტიკა, არის ან ქება, ან ვიღაცას არ მოწონს და ამიტომ ლანძღავს. Facebook-ზე ვაი. ხო. ის რომ გაანალიზდეს ტექსტი, შეიძლება ფატრული და ორიგინალური ფატრული ტექსტი ქართული ენაზე შექმნილი, გაანალიზდეს და იქ არგუმენტები, რა თქმა უნდა, ამას შეიძლება შესაბამისი მომზადება იმ პიროვნების, ვინც და იმ ადამიანის კომპეტენტურობაც კომპეტენცია და რთული პროცესია და ჩვენთან ძალიან გამარტივებულია, აი ვიღაცა მომწონს ულაიქებ მართლა ან არ მომწონს და მე რა ვიკითხე. ანუ ან ლანძღავ და ღიმი. შენი დედა ასედას და ღიმი. ეს საოცრად იყო. სხვათა შორის ასევე მინდა გამოვიყო ვისარგებლო შემთხვევით და ეს წიგნები ყველა აქედან 7-დან ეს მოკლესიიდან 4 ნახე. ბიბლიაში სამსუბუქად ყურადღება არ მიაქცია და ეს იქნება მიბზანდით ბიბლიის შეგიძლიათ თქვენ ჩაერთოთ ამ პროცესში 14 მაისს შვიცადზე და დაჯილდოვდება და თქვენ დაულაიკოთ ან არ დაულაიკოთ არჩევანი ჟიურის და მაგალითად თქვენას გავაგზელებ რომ ამ თარგმანის და ცოდნის და კომპეტენცია ერთია იმის ცოდნა მეორეა და რამდენ მომზადებული ხდება ავტორი ესე ვთქვა კონკრეტულ მასალას კონკრეტულ ტიტანს როგორ შეიჭიდოს ეს მეორეა მე მაგალითად ეს ყოველთვის განსაკუთრებულად ვაფასებ თარგმნელობით საქმიანობას იმიტომ რომ მახსოვს უმბერტო ეკოს ერთ-ერთ ჩემ საყვარელ მწერალი გახლავთ და მის ინტერვიუებს ყოველთვის ვეცნობი როგორც კი რამე გამოჩნდება და ასეთი რამ წავიკითხე ვარდის ახალზე რომ
სხვაში დიალოგებში ყოველთვის სუსტია უმბერტო ეგო განსხვავებით რაც ერთ-ერთ სუსტი ჩავარდნა ხოლმე როდესაც დიალოგები პერსონაჟები საუბრობენ ამაზე ეკითხება რომ თქვენ როგორც ყველა დიდ მწერალს თქვენს გიცდიათ პიესის დაწერა და რა პიესა დაწერილი აქვს რომელიც ძალიან სუსტია სხვა შეიძლება და ახსენე რომ დიალოგები არ გამომდის მაგრამ მოიგონა ესეთი ხერხიო რომ წარმოვიდგენ ჩემ წარმოსახვაშიო ამ ვარდის ახალზე ამბობდა რომ წარმოვიდგენ რომ მაგალითად კარის გაღებიდან სამზარეულო რვადის პერსონაჟი და შედის ბიბლიოთეკაში და შემდეგ სამალა ბიბლიოთეკაში ჩადისო ეს მანძილი მე დახატული მაქო და ვიცი რამდენი წუთში გაივლის ეს მანძილი ამანდროს და ორი ადამიანი რამდენი წუთში გაივლის როდესაც ირგობით მიდიან ესეც ვიციოთ აი ამის მიხედვით ვაწყობო დიალოგს როგორც კი ჩემი ტექსტი ამ მანძილს გადაცდება ვიღებო ტექსტებს ჩემ ეს ხუმრობით იყო რა თქმა უნდა შეიძლება ასეთივე შეიძლება ხომ წერალი ხო ფაციფიკაციის ვიდეოს ტექსტორ ის არის პრინციპში 120 წელი ტრადიცია მეცნიერ საუკუნეში მოყოლებული წიგნებისა რომლებიც იბადება ბიბლიოთეკებში. ანუ იბადება არა უბრალოდ ის რომ მე დავჭიქი და მუზამო მივიდა, არამედ იბადება კვლევის შედეგად. ხო, როგორც მაგალითად სამეცნიერო ციკლს ისეწერ რომანს. ეს დაიწყო თავის დროზე ფლობერმა, თავის წმინდა ანტონიუსის ცთუნებით და პრინციპში ეკოსი ეკუთვნის იმ წერალთა რიგს, რომლებიც კვლევის მიხედვით წერენ რომანებს და ამიტომ სრულიად მჯერა ის მართლა ისვის წუთებს და წამებს. მაშა, ილიაონის ლიტერატურული კლუბი, რომელიც კონკურსის პარალელურად რაღაცა სხვადასხვა აქტივობას ხალხს და მე ვიცი რომ დაჯილდოებამდე ლექციაც იქნება საჯარო ლექციაში ხედრა ლექციები რაღაცა ერთ ესე გამოვიდა რომ ილიონის ლიტერატურული კლუბი პირდაპირ რა თქმა უნდა პრემიასთან დაკავშირებული და ჩვენ ესე ჩამოგვიყარდა და ტრადიციად რა თქმა უნდა ჩვენი იდეით მაგრამ შემდეგ ძალიან შეგვიწყვეს ხელი ჩვენმა სტუმრებმაც რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არის მთარგმნელების წარმოჩენა ეს ვიდრე პრემიის ეს თქვა ტრანსპერიპედიები დაიწყებოდა მანამდეც ჩვენ ძალიან ბევრი მთარგმნელი ყავდა სტუმრად მაგრამ აი ხლა როდესაც ეს შორტლისტი გამო ვნეთ 7 კვირის მანძილზე გვყავს ეს მთარგმნელები ზუსტად რომლებიც გავიდნენ ჩვენს მოკლესიაში დღეს გიგას ლექცია სხვათაშორის ფოლკნერზე იმიტომ რომ დაზაჭილოთ ეს არ უყარს მოგეხსენებათ ეს საჯარო გამოძლები და რა თქმა უნდა ჩვენ შევთავაზეთ მაგრამ აი გიგათ ჩავნახეთ და დაგვაწყობთ კარგი თარგმანი ახლა შევიდა და გიგაზლობა მას აქედან აუ ზუსტად თარგმანი ყოველთვის განსაკუთრებული ყო ამ ზონაში თითოეულ ასე ვთქვა და ძალიან საინტერესო რამებს ყვებიან ეს თარგმანები ხა უმბერტო ეკოზე რომ ლაპარაკობთ მეც მიყვარს და ან უმბერტო ეკო და ხათუნა ცხადაძე როდესაც ყავდა მისი ყველა ტექსტის თარგმანი რაც კი ქართულად არსებობს ის ყვებოდა რომ პრაღის სასაფლაოს თარგმანის დროს მიიღო მეილი ეკოსგან მომისმენს ხაზია თავის თარგმანებთან და რაღაცა ცვლილებებს აკეთებდა მთელი თარგმანის პროცესში და მე ერთ-ერთი მომთარგმნელი მისწერა რომ ბატონო ეკო თქვენ ეს პერსონაჟი მოკალითო წინათავში და კიდე ხავსი ესეთი უნავარი მწერალია და პრინციპში ასაკი შეიძლება თავის ბრალი თქვენ მოგწონთ რომანი იმიტომ რომ ადამიანი ევროპაში ვინცესაც მოეწონა პრაღის სასაფლაოზე იქნებ მიდის და შემომიერთეთ ან თუ მოდი ასე ვთქვა რომ ეს ყველა მთელი ყველა ის თემა რომელიც ამ რომანშია ეკოს უკვე ქონდა თავის სხვა წამეორება ლექციებში და ასე შემდეგ ანუ ყველაფერს ვიცოდით და ამიტომ ესეთი სიახლე არ ყოფილა რა ალბათ ესეც არის მაგრამ მე მომეწონა ფორმა კლასიფიკაციის ფორმა ორი სადარბაზოს ფორმა ერთი პერსონაჟი ნუ ეს დიდი ოსტატია რა თქმა უნდა ვისაც აკითხული არ აქვს რომანი შეუძლია ასე ქართულად გამოვიდა და ჩვენ წარავდგენთ მე მგონი ხო რა მე კი ქონდა საუბარი და აი ეს პრეზენტაციაც ჩვენთან იყოს ხალხის პრაღის და ფეისბუქზე მე მაგალითად არა ვარ ფეისბუქის მომხმარებელი და ვერიდები საჯარო სივრცეებს არ უყურებ სხვადასხვა განშტოების ყველაფერს ჩვენი ვებზე აი ინტერნეტშიც შევდივარ ძალიან იშვიათად აი სად უნდა გავიგო რო გაჭარდება ასეთი ლექსი მე თავაზობა არ ჭირდება ყოველ ხუთშაბათ შვიცრაზე არის ლიგაში ჩვენი შეკრებები და შეგეძლო მომწერეთ თქვენ მეილს მე ვხმარო მომწერეთ მეილზე თქვენი ლექცია რაც გექნება შეხვედრა სიამონებით დაგიანონსებ რაჯობია მაგას აქედან ყველანი წავალთ ილიაუნში ავიღებთ ჩაის და მოვისმენთ ლექციას არა არჯობია ეს მეილისტი გვაქვს შესაძლოა ჩავსვათ ეს პატარა რა თქმა უნდა ჩემამდე მოდის ხმები თქვენი რედაქტორის წავით რომელიც გიგება რა მოძრაობა მაგრამ ლექციები არ გამომიჩნევა. შენ პირადად მოგწერთ მეილზე აუცილებლად. ყველა შეფერილობა, ყველა ინფორმაციას. რობი საუბრობთ შეიძლება, ანუ არის თუ არა უკვე გადაწყვეტილება მიღებული გამარჯვებულთან დაკავშირებით, არის შედარება. მაისს ვაჯილდოთ გამარჯვებულს და ღონისძიების ფარგლებში ან დაჯილდოების ღონისძიების ფარგლებში. დაჯილდოების ღონისძიება პირდაპირ ემთხვევა ჩვენი ილიონის ლიტერატურული კლუბის 1 წლის იუბილეს და გადაწყვეტთ რომ ერთად ორმაგი დღესასწაულია. დიდი აღნიშვნება დიდი ბევრი სტუმრის და ქონა
რამდენს მოხდეს აუცილებლად. ეს არის ხუთამდე 7 საათი. ანუ ჩვენ ხუთშაბათს ვერ მოვიწვით გამარჯვებულს, იმიტომ რომ საღამოს არის ალბათ, ჩვენ 12-ამდე მორამდე. და შემდეგ ხუთშაბათს მოვიწვით, ანუ პარასკევს მოიწვით უკვე ჩემს გარეშე გამარჯვებულს. თუ გინდა ხუთ ერთი კვირა გადავდო და ხუთშაბათს. ყოველ შემთხვევაში ხუთშაბათს გეძლევთ თუ მიიღებთ აუცილებლად. და წარმატებას გისურვებთ 14-ში გამოავლეთ ალბათ, ხო გამარჯვებულს. 14-ში გამოვაცხარეთ ალბათ. ვისურვებთ, ყველას უსურვებთ წარმატებას და თქვენს და მაინც მინდა კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაგიხადოთ ამისთვის, რომ ეს დაამატეთ ეს პრემია. თქვენსაც ილიაონი არის ჩვენთან სტუდიაში, თუმცა სულ მიხდება სურვილი, რომ ისევ სტუდენტი ვიყო და ვიყო უნივერსიტეტში. სტუდენტო არ გვინდა სწავლა ქიბერემდე და დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. დიდი მადლობა და გაიგეთ გისურვებთ. რეკლამაზე გავდივართ შემდეგ ბლოკში. აუ საინტერესო